pirdapir etershia kronika 11 saatze Varlam Tsiglaurtan ertad მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. COVID ინფიცირებულთა რიცხვი ქვეყანაში ყოველდღიურად იზრდება. ვირუსი კიდევ 4467 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯანმრთელდა 1780. COVID-19-ს ბოლო 24 საათში 42 პაციენტის სიცოცხლე ემსხვერპლა. Მეხუთე ტალღის და მზარდი COVID სტატისტიკის ფონზე ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებას საგანგაშოს უწოდებენ მედიკოსები. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ თუ ვაქცინაციის ტემპი არ გაიზრდება, სახელმწიფოს მხოლოდ ორი ბერკეტი რჩება ვითარების მართვის. უკიდურესად მკაცრი შეზღუდვები დააწესოს და ვაქცინაცია სავალდებულო გახადოს. თენგიზ სერცვაძის განმარტებით, საუბრები სავალდებულო ვაქცინაციასთან დაკავშირებით უკვე დაწყებულია. Tu rahat, radical urizobe, biar mi-e redarga, m-a prezidit, am situații și n-ar ciuneba, dithans ne lichte, dar dacă ar da toale, s-ar adunba, m-a imatat. Ne, iradat, mi-e mașinia rom. An, o să hleoba, ganta vi supleba, am rahat, este și surrealisturi, quat, ca lene bizgan, da, șevo brundeba, masovrivi, vaccinații scand, da, irbade bizgan, da, an, tauroba izulebuli ikneba, shemoigos savaldebulo vaktsinatsia, rats ar unda protestim uqves amas, amas me vemkhrobi. Ganikhileba es versia. Ganikhileba, magram uarqopilia. Anu jerjerobit ar aris mzaoba taurobis imisken, rom daatsesos savaldebulo vaktsinatsia tsalkeul jgupebistvis, pirveli rikshi pedagogebistvis, ekibebistvis, orsulebistvis ase shemdeg. Ეკატერინე ტიკარაძე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდა. მხარებმა პირველადი ჯანდაცვის რეფორმა განიხილეს, რომელიც დაავადების დიაგნოსტიკას, მკურნალობის კუთხით ღონისძიებების ხარისხის ამაღლებასა და ასევე ექიმების კვალიფიკაციის გაუმჯობესებას გულისხმობს. რეფორმაში განსაკუთრებული ადგილი დაეთმობა ქრონიკული და ინფექციური დაავადებების კონტროლს, ასევე დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის საკითხებს. We had a very exciting mission. Საქართველოში პირველადი ჯანდაცვის რეფორმა მიმდინარეობს, რომლის მთავარი მიზანი არის ის, რომ ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობა კიდევ უფრო გაიზარდოს და საქართველოს მოქალაქეებს მეტი სიკეთე მოუტანოს. პირველადი ჯანდაცვის ობიექტების საჭიროება ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით პანდემიის პირობებში. Არის დაავადებები, რომელთა მართვაც არ არის საჭირო სამედიცინო დაწესებულებებში მოხდეს. Ეს შესაძლებელია პირველადი ჯანდაცვის დონეზეც იმართოს. Მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო მხარდაჭერა ამ რეფორმის მიმართ. Საინფორმაციო კამპანია ავიცრა, სიცოცხლის გადასარჩენად გრძელდება. ამჯერად ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელის მოადგილესთან და შვედეთის ელჩთან ერთად ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების თბილისის კრიზისულ ცენტრზე ეწვივნენ. მათ ვაქცინაციასთან დაკავშირებით ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდეს და ხაზი გაუსვეს ვაქცინაციის მნიშვნელობას. შეხვედრის მონაწილე ვაქცინაციის მსურველებს შესაძლებლობა ჰქონდათ ადგილზევე დარეგისტრირებულიყვნენ და აცრილიყვნენ. შეხვედრის შემდეგ 20-მდე პირი აიცრა. Ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და ჩვენი ბენეფიციარებისთვის იმისათვის, რომ ძალადობის ხობთა სერვისებმა უწყვეტად შეძლონ ფუნქციონირება. ყურადღებით მოისმენეს COVID სიტუაციასთან დაკავშირებული ის სიახლეები, რაც ქვეყანაში გვაქვს და ძირითადი აქცენტი, რა თქმა უნდა, გაკეთდა ვაქცინაციაზე, როგორც თავარ დამცავ საშუალებაზე COVID-ის საწინააღმდეგოდ და ადგილზე ასევე ჩატარდა ვაქცინაცია იმ მსურველთათვის, ვინც დღეს ესწრებოდნენ და საკმაოდ აქტიურობა იყო. ყველას მოგიწოდებთ, რომ აიცრათ, იმიტომ რომ ვაქცინა ნამდვილად იცავს სიცოცხლეს. სწორედ ამ პროცესის დასაჩქარებლად გაეროს განვითარების პროგრამა ჩვენს პარტნიორებთან თანამშრომლობით ახორციელებს კამპანიას, რომელსაც ჰქვია ავიცრათ სიცოცხლის გადასარჩენად. ჩვენ ყველა აცრილები ვართ გაეროს განვითარების პროგრამის ოფისში. უფრო ზუსტად, თანამშრომლების 80% არის აცრილი და ჩვენც მოგიწოდებთ დაუყოვნებლივ გაიაროთ ვაქცინაცია.
დღეს ჩვენ ვესტუმრეთ ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების კრიზისულ ცენტრს. აქვე მინდა აღნიშნოს საგანგებოდ, რომ ნებისმიერი კრიზისული სიტუაცია, მათ შორის პანდემია, განსაკუთრებული სიმძაფრით აისახება სწორედ ქალებზე და მოწყვლად ჯგუფებზე. ისინი ყოველთვის განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან. ვირუსი განაგრძობს გავრცელებას საქართველოში და ძალიან ბევრი იღუპება ამით, რაც ძალიან სამწუხაროა და ეს ასე არ უნდა იყოს ნამდვილად. არსებობს გზა, რომ შევაჩეროთ პანდემია და გადავარჩინოთ ადამიანების სიცოცხლე. Ეს გზა არის საყოველთაო ვაქცინაცია. Რთული ეპიდვითარება მსოფლიოში კორონავირუსის შემთხვევების რიცხვმა 253 მილიონს გადააჭარბა. ვირუსმა 4.900.000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა, 221 მილიონამდე პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. 46 მილიონზე მეტი შემთხვევით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. გასული დღე-ღამის განმავლობაში კი ინფიცირების ყველაზე მეტი 59.000 შემთხვევა დიდ ბრიტანეთში დადასტურდა. Მსოფლიოს 184 ქვეყანაში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების 6 მილიარდ 800 მილიონზე მეტი დოზა გამოყენებული, მონაცემებს ბლუმბერგის პლატფორმა ავრცელებს. ამავე მონაცემებით მსოფლიოში ყოველდღიურად 28 მილიონზე მეტი ადამიანი იცრება. Ახლა კი კვლავ საქართველო. მიხელ სააკაშვილს გვიან ღამით სამედიცინო დახმარება დასჭირდა. მას გადასხმა რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებაში გაუკეთეს. მიზეზი სისხლის ანალიზში ერთ-ერთი პარამეტრის ცვლილება გახდა. პირადი ექიმის ინფორმაციით, სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა დამაკმაყოფილებელია. ნიკოლოზ ყიფშიძის განმარტებით, დღეს ყოფილი პრეზიდენტის მდგომარეობის შესაფასებლად პენიტენციურ დაწესებულებაში ექიმთა კონსილიუმი შევა. Სისხლის ანალიზის ერთი პარამეტრი არ იყო კარგი, მე ეს უკვე ვიცოდი, ამიტომ გამოვიკეთე უცხო დაკა და გავაკეთე გადასხმა. რეანიმობილმა ძალიან გვიშველა, რეანიმობილის კადრები იყვნენ იქ, ციხის ექიმი და მე გახდი, ვინც გააკეთა ეს პროცედურა. ჰოსპიტალიზაციისთან დაკავშირებით მისი მკურნალობა უნდა მოხდეს სამოქალაქო საავადმყოფოში. არ შეიძლება ამის გაკეთება ციხის სამართლობაში, სადაც არ იქნება დაცული ბევრი რამ. გადაცემაში იმედი ლაივი ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ქრონიკის ექსკლუზიურ კადრებს გამოეხმაურა, სადაც ყოფილი პრეზიდენტი გატაცებაზე საუბრობს. მამუკა მდინარაძის განცხადებით, ვიდეოთი დასტურდება, რომ სააკაშვილი ერთ-ერთი ვერსიით საკუთარი თანამზრახველების გაწირვას აპირებდა. Realurat, radgan man ert-ert versiat daushva da amisvis alibat da mtkitsebulovat videot chatsera rom gamitatses utskhovetis nu rusuls gulsmond albat spetsamsakhurebma man gatsira tsomaia kho gatsira adamiani am versiis ert-ert versiit gatsira adamiani mas mas havi gatsira danashaus sisqosamars danashauze shegnebula tsavida mikhail saakashvilis guls da aman tavisqru gatsira imetoro rogorts ki sva situatsiashi დააკავებდნენ თქვა საზღვარზე რაღაცა. წარმოდგენა გამიტაცეს, აგერ ჩავწერე კიდევაც ეთქოდა. ანუ მან გაწირა ყველა ის თავისი თანამზრახველი, რომლებმაც მისი გულისთვის თავი გადადეს. ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ნიკა მელიას ჩრდილოვან კაბინეტსა და ნაციონალური მოძრაობის დამარცხებაზე ისაუბრა. მამუკა მდინარაძის განცხადებით, ოპოზიციის ამ ნაბიჯით დადასტურდა, რომ ისინი ნაციონალური მოძრაობის განაყოფები იყვნენ. მისივე თქმით, ნაციონალურმა მოძრაობა მართველობის პერიოდში და მას შემდეგაც არაერთი დანაშაული ჩაიდინა, ამიტომ 30 ოქტომბერს საზოგადოება მათ შესაბამის განაჩენს გამოუტანს. Სულ რომ ამბობდით, საშინლად გვაკრიტიკებდნენ, როგორ კადრებდით, რომ ეს ხალხი არის ნაცმოძრაობა და მისი ანასხლეტები თუ ნაკუწები აღმოჩნდით მართლები. ეხლა რატო იქნებენ ესე მძლავრად, რაც შეუძლიათ ელი ძალებით კუც? რატო აკეთებენ ამას? ხო ერთადერთი პასუხია და ჩვენ რომ ამბობთ, რომ ბოლო გაფართხალებაა, შეიძლება სუბიექტურად გვაწყობს ამ მესიჯი დალაგება, გავიგე, მაგრამ რეალურადაც ასეა. რატო წავიდნენ რისკზე? მიხეილ სააკაშვილი რატო წავიდა უკიდურეს ავანჭურაზე? რატომ გარისკა ის, რაც გარისკა? ამ კითხვებზე არის პასუხი ერთადერთი. მომდევნო 3 წლის განმავლობაში ამ ხალხს საქმე აღარ აქვს. თუ არ იქნა საარჩევნო წელი, თუ წეგანო აღხსენე ფრაზა, თუ ის სეპარატო თუ არ აწიეს, აზრი არ აქვს მათ პოლიტიკურ ცხოვრებას. შესაბამისად, ახლა გამარჯვება მივა ბოლომდე და გარანტირებულად იმას ვერ ვიტყვით, რომ ახლა დასრულდება და გაქრება, მაგრამ საზოგადოებაზეა ჩვენთან ერთად არის თანამონაწილე ამ
politicurat sori ganachenis, rat e cutunit. Mati aram hot arsul dan, trevandeli mahmedevim de gam, rat e cutunit. Am dasrulebas politicus, mat utinastar metholep, utinastar metholep, sazugadoevi simedit. Mat choris sami celi mat sakmi arav, isim da dasrulebas. Chuen dres ragatas guabralebe. Usetume bida rusul temele puteini da iha puteinis pati merda ragata. Uberalodi meurebe în argumente vizgareșe. Chuen pacte vzdept, roșen harus, sulitamași, zriovat, motamași. Irueli, rați gaketa, tavarim tkicebuleba. Romelic, nați mozdraubas, tamaluli konda. Arapers arabom, da, iskandaris, nați liho, centraluri, herzim tkicebuleba, visa. Irueli, es moizia, tavarim tkicebuleba, chuenis am hadrobi zgare sarcinat. Es gaketa, cartuma otneba. Meur, viza liberalizația. Ai aset, ჯგუფს, politicul, ჯგუფს, aberale vzvin. Halkma romelmats teritoriebi gauprava, ukasravat, isev matenaze vitqvin, qvela strategiuli obyekti rusul kompaniebze gaqita. Tavisi ktsevis tsesitats rusulad marta. Rusulad marta es kvekhana. Rezolutsia iqo tserilobiti, shavit tetrze mtkitsebuleba, romelmats mat udasturdebat rusuli sakme. Tbilisi, Sakartvelo, Ucrainis, economicuri tanamshomlobis, ertoblivi mtavrobata shorisi komisiis, miates khdoma gaimarta, kartul ukrainul mamkhareba, iset mnishnvelova sakitkhebze imsheles, rogoritsa, or kveqanas shoris, savaqro ekonomikuri sferoshi tanamshomlobis mdgradoba da ganvitarebis perspektivebi. Mkhareba ganikhiles sazgvispira da regionta shorisi tanamshomlobis sakitkhebi da perspektivebi. Gamotkves mzatqopna Sakartvelosa da Ukrainis administratsiul teritoriul erteulebs shoris tanamshomlobis სამმალო გაღრმავებისა და გააქტიურების მიმართულებით. Ძალიან დიდი არის გეგმები ერთობლივი თანამშრომლობის გაძლიერების ეკონომიკური პროფილით, ერთობლივი საინვესტიციო პროექტები განსაკუთრებით ტრანსპორტის სფეროში, შავ ზღვაზე მიმოსვლის უფრო მეტად გააქტიურებაში, დამატებით საბორნე, საფიდერო მიმოსვლის აქტუალიზაცია. განსაკუთრებულ მიმზიდველობას ჩვენ ვხედავთ იმაში, რომ უკრაინაშიც და საქართველოშიც მოქმედებს სპეციალური საინვესტიციო ნორმები, რომლებიც საშუალებას იძლევა მოახდინოთ მსხვილი საინვესტიციო პროექტები. Tebis realizația. Vimedovnebt rom turizmis darkshi Ukrainis mier ghiat cis shesakheb shetakhvebis khelmozerit. Chven shevzlebt gavzardot gzavrta nakadi Sakartvelosa da Ukrainas shoris, rats bevro operator shesatsleblobas misems. Gavides avia gadazidvebis bazarze da es khels sheuqobs imas rom upro meti kartveli turisti ezveba Ukrainas da meti ukraineli turisti ezveba Sakartvelos da chven upro meti ertoblivi proektis realizatsias movaqdent. Chven shevekhlet isat kvinos sakitkhs rogorits ekheba kart producției exportului gazdă din Ucraina și rogoritari saborne gadasasulele simzlauris gazdă rogoritari schvada schva instituție bise promete tânăvșenulă bise guini sectori ikneba sametcineu tehnicuri mimartule bise ikneba tu schva cei ni sursati suneblă bise mimartule bise radcomandat gavana cehodram kide vertical sasahat gamoko tarom rogorit sakartvelo zise Ucraina arceoliak euloatlante guli simtiscan strapa Kutaisi scolebis mshenebloba reabilitatsiis programa dasgunit bazashia sareabilitatsio samushaobi mimdinareobs Kutaisis 14 sajaro skolashi romelis kulturuli memkvidreobis zeglia sruli reabilitatsia utardeba 750-amde mosavleze gatvil sajaro skolas romelis srulad ikneba adaptirebuli gansakutrebuli sajiroobis mkone mosavletatvis სამი სკოლის რეაბილიტაცია დაასრულეთ და ეხლა მიმდინარეობს 19 სკოლაში სარეაბილიტაციო სამუშაოები. წელს დაასრულეთ 9 სკოლა და ჯერჯერობით კიდევ სამი სკოლის დასრულების სამუშაოები მიმდინარეობს და რა თქმა უნდა მომავალ წელსაც გაგრძელდება ახალი სკოლების მშენებლობა. ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის 14 სკოლაში, რომელიც გახლავთ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და სწორედ აუთენტურად მოხდება მისი რეაბილიტაცია, თუმცა ამავდროულად, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია ყველა ეს აუცილებელი ფუნქციური ელემენტი, რა თქმა უნდა, საინჟინრო ქსელები, რა თქმა უნდა, გათბობა, ვენტილაცია, ყველა სხვა აუცილებელი ხანდარქობის სისტემა და კანონით გათვალისწინებული ყველა მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ეს ისევე როგორც ყველა სხვა სკოლა იქნება ადაპტირებული სრულად სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისათვის. კატასტროფული სიტუაცია იყო, გაკვეთილის პერიოდში შესაძლებელი იყო ჩამოცვენილიყო როგორც ნალესობა, ასევე ბალკებიც კი, ეგრეთ წოდებული ბალკები და საშიშრობას ქმნიდა უკვე ბავშვებისთვის. მიხარია ძალიან ის, რომ ჩვენ ბავშვებს მოუწევთ ადაპტირებულ გარემოში და მოწესრიგებულ გარემოში ყოფნა.
Kutaisis merobis candidatis Iosep Khakhaleishvili mkharda saqerat Kutaisi Georgi Gabunia shemokmedebit jgubtan ertad imqopeba. Mat kartuli otsnebis akhalgazrduli organizatsiis tsarmomadgenebtan ertad khalakshi candidatis flyerebi da arigesda mosakhleobas mkhardaqerisken moutsadebs. Atskhadeben rom Iosep Khakhaleishvili aris candidati romelsats Kutaisdan dakavshirebit bevri gegma aqs da is khalaks bevr siketes moutas. Chamovedi, chem kalakshi, mitom rom mari archevnebi, kveqnistvis ert-erti qvelaze umnishnelovanesi momenti ari kholme, kho archevnebis period da qvelam unda moikhados tavis mokalakeobrivi vali am shemtkhovashi. Nits chamovedi, chem mokalakeobrivi valis mosaxtelat da soso aris chveni megobari, ak araerti chveni megobari mushaobs am partiashi da vitsit rom zalyan kargi ragatsebi ak dagegmili imis rom kalaks adgeba moukhteba. Da, aram arto Kutaisi, aram Tbilisi, da, și am misat, ce ești, megobrebs, partias, romesat, kargi, hedobia, ce am calat, am imat, teba, și minero, da, ucirom, haris. E sarari, politicuri, interese, mi-a cam de rău, ce am masuit, ne-am tăiat, am megobreb, da, Marta Gutspola, te-a obnebit, rom, se n-am dulă, zalieta, seria, da, mi-a nieda, se n-am tkica, e tizis gama, oba, și sta, el s-a dat, sunt nebulivarom, mi-e tsema, șansi, rom, pe briga, că tot halhistus, holodam, mi-tom vara, mi-tom rom, dar sunt nebulivar, mi-i spirom, ne-a pașit, rom, mi-knepe, n-am dulă, trese, ulimer. Zlieri, undi, zlieri, candidat, sucer, tharz, baton, Iosep Khakhaleishvili, și sta, și un gera sosos. Ro, gera ro, sosos. Mi-e robis, perioci, halaki, bebra, ce e, toba, siketis, că dat, mama. Საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეაცოლოგიანის სამუშაო ვიზიტით ქუთაისს ეწვია. თეაცოლოგიან მანიკო ბერძენიშვილის სახელობის ქუთაისის სახელმწიფო მუზეუმი და ქუთაისის ისტორიულ-არქიტექტურული მუზეუმ-ნაკრძალი მოინახულა. მინისტრი ადგილზე გაეცნო არსებულ მდგომარეობასა და მუზეუმების ხელმძღვანელობასთან ერთად მათ წინაშემდგარი გამოწვევებისა და გადაჭრის გზების შესახებ იმსჯელა. Aris radcau da infrastructurul ca un job să vii seriosul să ciro pe pirogozet să vei meure muzeum și da aseve aris zalian didi mondome va ce nim hridan romu coi mama oli sa biuge tot zlidan ian vidan orive muzeums maximalurim hardagera gama uțhadu. Ormocitat schramet devnil ojax, mativie საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე თანამედროვე სტანდარტების შესაბამი სახლებს აუჩენებენ. Ინზოლებით გადაადგილებული ოჯახები კომისიამ წინასწარ სხვადასხვა კრიტერიუმების შესაბამისად შეარჩია. Germanis მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი მთელი ქვეყნის მასშტაბით დევნილებისათვის 200-ზე მეტი სახლის აშენებას ითვალისწინებს. Საქართველოს და გერმანიის მთავრობების თანამშრომლობის შედეგად გამოყოფილი გრანტის პარგლებში დევნილი ოჯახების საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთებზე საცხოვრებელი სახლები აშენდება. Პროექტით იზოლებით გადაადგილებული ოჯახებისთვის გათვალისწინებულია 200-ზე მეტი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა. Levan Davitashvili, Ženevaši, Gairos, Generaluri Mdivnis, Muadgiles, Gairos, Europis, Ekonomikuri Komisiis, Aghmastrulebel, Mdivan Shekhu, da saobari Shekhu, Kveqanaši, Ekonomikis, Ganvitarebisa da Bunebrivi Resursebis, Mdgradi Gamoqenebis, Khelshetsqobis Sakitxebs. Soplis Meurneobis Ministrma Aghrishna, rom Sakartvelo Aktivurat Mushaobs, Tsqlis Resursebis, Integrirebuli Martvis Sistemis, Danergvis Mimartulebit, Dadebitat Chepasda, Sakartveloshi Garemos Datsvit Sferoshi Arsebuli Progresi da Gairos Europis Ekonomikuri Komisiis mkhridan samomavlo mkhardaqerazets gamakhvilda quratqeba. Randomime mimartulebit gvaqs zalyan mishnelovani progresi, romelis ukavshirdeba გარემოს დაცვის საკითხების დანერგვას საქართველოში, მათ შორის ცირკულარული ეკონომიკის წახალისებას, რაშიც ევროპის ეკონომიკური კომისია მნიშვნელოვნად წილად გვეხმარება შესაძლებლობების გაძლიერების კუთხით. Თანამშრომლობა, რომელიც ამ დროისთვის გვაქვს, შეფასდა როგორც ძალიან დადებითი. Ვაფასებ საქართველოს აქტიურობას გარემოს დაცვის საკითხებში, სადაც ჩანს პროგრესი მათი ჩართულობის კუთხით ჩვენს კონვენციებსა და პროტოკოლში. Ჩვენ შეხვედრაზე განვიხილეთ კონკრეტული კონვენციების საკითხები. Საქართველო მართლაც ძალიან კარგად მუშაობს. Ჩვენ ნამდვილად ვაფასებთ საქართველოს აქტიურ მონაწილეობას ჩვენს ყველა გარემოს დაცვის საკანონმდებლო ინსტრუმენტებში და ვხედავთ გაუმჯობესებას. Gurjanshi miusafari shinauri tskhovelebis martvis kakhetis intermunicipalurma saagentom funktsionireba daiqo. Territoriaze gantavsebulia administratsiuli da garantini shenobebi. Veterinaruli klinika, laboratoria da sva saqiro infrastruktura. Saagentoshi 24 saatiani call centri imushaobs.
კახეთის რეგიონში მიუსაფარცხოველთა სიმრავლის პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ დგას და მათი რიცხვი რეგიონში 10000-ზე მეტია. Proiectul municipalului განვითარების ფონდმა საქართველოს მთავრობის დაფინანსებით განახორციელა და ჯამში 2 მილიონ ლარამდე დაიხარჯა. Am obiectit ce s-a zrevelit Ikhnevaro, i-i probleme romelic. Sakvaut aktivura dacu hept. Ce e sposa hleubas, regiuni sposa hleubas, etkala samundamut i-o zgadat cu atelida, e sratka unde ce s-a veba im standard, i-o sarita ce s-a standard, romelic a hangamut cu atelida cu atelida i-o sarib nișo. Caut ar debat, castrația, sterilizația, da, amișemnic, da, brunebule bi Ikhnevia, nise, ime tavian, tadiglize. Amas, amis ce ne vlobă gana hurție la municipalul organitorului spontma, s-a dat zahi harja ori milion larze meti, dar șem domnul cu ahciul la gachet, da, municipalul organitorului smier. Me pira da zalian mi ors hovele, bida, ședele bida gara, si lupki de vatru, meti ori lucma, vaceam ochi doar smagram. E problema, e ti da uri, adamien scada sat cu eti araris. E sunda, gada tres programit, ძალიან კარგია რომ თავშესაფარი გაიხსნა. Ასეთი იყო ახალი ამბები 11-ზე. Დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილში. ზეკრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება პროექტი.